მივესალმები ჩემს ვიდეო მაყურებლებს, ჩემი არხის გამომწერებს და მინდა დღევანდელ ბლოგში უპასუხო კოლექტიურ მოღალატეებს. ცოტა ამბიციური ის კი არის, რა ქვია, სიტყვა უპასუხო, იმიტომ რომ ეგენი რეალურად პასუხის ღირსი არ არიან, მაგრამ ეს პასუხი ალბათ იმათ ეკუთვნის, ვინც მეგრული ენის ტყავში შემძრვალი საქართველოს ემტერება და ქართულ ენას ემტერება და პრეტენზია გამოხატეს თურმე ამ ნაძირლებმა არ მოეწონათ სიმართლის თქმა აქ პირდაპირ ეთერში, რომ მხილება მიდის კონკრეტულად იმ ჯგუფის, რომლებიც დღეს აგერ სამეგრელოში ჩაბუდებულები სეპარატისტულ გრძნობებს აღვივებენ და აღვივებენ ახლა რაღაც შემთხვევით კი არა, აგერ არ კონკრეტული სახელი და გვარია იური ღვინჯილია, უკაცრავად, ხო, იური ღვინჯილია, რომელიც აგერ მთელ ქართველ ერს გვიძახის ოკუპანტს და ჩვენ ყოფილვარ თურმე მეგრელების გენოციდის მომწყობი და აი ბევრ ასეთ სისულელეს ამბობს და ამას კიდე თავი დაანებეთ ამ იდიოტურ სინქრონს ყავს თავისი შემოქმედები, რომელიც არის ვიღაცა, ეხლა ცნობილია ეს გვარი ღმერთო მაპატიე და მაპატიოს ამ გვარის ღირსეულმა წარმომადგენლებმა, მაგრამ ძალიან ცუდად გამოიჩინეს თავი საქართველოს უახლოეს ისტორიაში ამ მიზორიებმა რა. აი ჯამოვთვლი მაგალითად, ვიღაცა ყოფილა ესეთი ედე მიზორია, ყოფილა კი არა მეცნიერს უძახიან თურმე, მეცნიერია კაცო მეგრელი. ხო და ეს აგერ ჯუმბერ იზორია ყავთ კიდე ესეთი და აგერ კიდე ლევან იზორია ცნობილი მოღალატე ჩვენი ქვეყნის და დამქცევი თავდაცვის სამინისტროს, ზოგ ეს გაერთიანება რა, საკმაოდ მსხვილი ჯგუფია რა მოღალატეების და იქეთ კიდე არიან აგერ 100 კაცის ხელმოწერა გვაქვს, აგერ ის იძახის რა ქვია ეს ედემ იზორია და ახლა მოთხოვნები ქონიათ რა პლუს ამას. და ამ ტიპებთან ერთად იმყოფება კიდე ვიღაცა მუტუ ასეთი ტელევიზია, არ ვიცი ახლა მუტუ კუტუ თუ რა ვიცი რა ქვია, მარტვილის ტელევიზია თუ კასპის ტელევიზია თუ რა რა დაარქვეს, ვერ გეტყვით მე ახლა აბრივიატურებს დიდად არ ვიცნობ მაგენის ენაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიღაცა ვიცი რა ბუკია, ირაკლი ბუკია თუ არ ვცდები ხო. და ერთად მიდიან და იძახიან, რომ თურმე რა ის სეპარატიზმი, რისი სეპარატიზმი, მე ვყოფილვარ თურმე ამგენისთვის ბრალის დამდები და სადა მაქვს თურმე მასალები იმისი, რომ აგერ ამგენს ქვეყნის ღალატში დავდო და თურმე იმაზე არიან კიდე ანთებულები, რომ თუ აქვედან ბილიკს სიტყვაობ კი არა, დედა გაქვთ მოსატყნავი ყოველ დღე. ყოველ დღე და ყოველ საათში თქვენ როგორ უნდა დადიოდეთ ბიჭო საქართველოში ასე ჩვეულებრივ საქართველოს ქუჩებში როგორ უნდა გადაადგილდებოდეთ თავისუფლად? თავისუფლად როგორ უნდა გადაადგილდებოდეთ თქვენ? ეს დაჯგუფება, რომელიც კოლექტიურად უძახის ჩვენს ქვეყანას ოკუპანტს და ამ ქვეყანაში ცხოვრობენ საქართველოში და საქართველოში მოყვანილ პურს ჭამენ და იძახიან ჩვენ ლაზები ვართ, ჩვენ მეგრელები ვართ, ჩვენ როგორ არა იცი, მეგრელებს ქართველებს არ უძახიან, გაყოფილი აქვთ, მეგრელები არიან თურმე მეგრელები და ქართველები ყოფილვართ თურმე ქართველები. და იცი როგორ ამბობენ? ქართუ, ასე უძახის ეს მეცნიერი ლევან იზორიას მეგობარი და ნათესავი, ეს ედემ იზორია, ის ედემი მოვტყან სადაც შენ გაიზარდე რა. ყურები გაქვს დასაჭრელი, ჩვეულებრივ რიგითად ყურები, ახლა გადმოწერე ეს ბლოგი რამდენჯერაც გინდა დაამონტაჟე, მაგათ იმას ველაპარაკები, რა ქვია, მუტუ ტელევიზიის დირექტორი როა ის ვიღაცა, რო ჟღურტულებს იქ პროჭულ ენაზე, სულ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რა, მაგი არ არის მეგრული, რასაც შენ ლაპარაკობ, პირდაპირ გეტყვი, არ შეიძლება მეგრულ ენაზე ქართული ენის საწინააღმდეგო რამე ითქვას. არ შეიძლება, არ შეიძლება მეთქი გეუბნები. შენ არა ხარ არც მეგრელი არა ხარ, შენ არც რაჭველი არა ხარ, შენ არც სვანი არა ხარ და საერთოდ შენ არც ქართველი არა ხარ რა. შენი დედას შევეცი. და გამომდგარა იქედან და იმას ლაპარაკ თურმე ჩემი ბილწ-სიტყვაობა არ მოსწონს და კაცო რაშია საქმე? ვეკითხები საქართველოს უშიშროებას რა. გასაგებია რომ თქვენ ადამიანები არ მოგწონთ, გასაგებია რომ თქვენ მოღალატეებად მიგაჩნიათ ხალხი, ვინც თქვენი პოლიტიკური წყობის წინააღმდეგ გამოდის, მაგრამ ნუ ასეთ ტოტალურ ღალატში ხართ ჩაბმული ქვეყნის წინააღმდეგ, რომ ასეთ სეპარატისტებს.. აძლევთ იმის უფლებას ერის და ხალხის კულტურის წინააღმდეგ რამე აკეთონ? მე რა უნდა ვთქვა, აგერ გამოდის მისი მოგვარე, მეც ენათმეცნიერია ლევან ღვინჯილია და ამბობს, რომ მეო მიწოდაო ნამეგრელარი ქართველიო. და კარგად განმარტავს იქ თავის სიტყვაში ამ რამოდენიმე იდიოტის გულისთვისო მერეო შეურაცხყოფაო ადგებაო მეგრელებს, ზოგადად მეგრელებს. და ვინც უყურებს ეხლა ამას ან მოგვიანებით შეხედავს, მინდა რომ აბსოლუტურად გამიჯნოს ჩემი ეს საუბარი მაგათზე და ზოგადად სამეგრელოზე და მეგრელებზე რა. მე ძალიან ბევრი მეგრელი მეგობარი მყავს, ძმაკაცი მყავს, ვარ ნაცხოვრები სამეგრელოში და მე მიმაჩნია რომ მაგაზე ლაპარაკი რომ ახლა აქ რაღაცა ხოტბის იმაში ვილაპარაკო, რა ქვია, ფორმატში რა კაია სამეგრელო, იმიტომ რომ ვიღაცამ რაღაცა ცუდად არ გამიგოს, მაგის სირცხვილად მიმაჩნია. რა ვინმე თვლის რომ სამეგრელო საქართველო არ არის? ვინმე ამგენის გარდა კიდე რამდენი ნაბოზვრის ხელმოწერა აქვს ამ ედემიზორიას, რომ ქართული ენის საწინააღმდეგოდ იმოქმედოს, იმუშაოს. იმიტომ რომ ეგენი მუშაობენ. და დაუჯენია იქ ამ ბუკიას, მუტუტელები, მართლა მუტუ ტელევიზიის შემქმნელს და ელაპარაკება, აბა ბატონო, მოყევით ახლა თქვენ ქართულ ენას რო აუქმებდნენ, როგორი გმირული საქციელები ატარეთ. რა გმირულ საქციელებზეა ბიჭო ლაპარაკი, იმას ითხოვს ეს კარგმოტყნული, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქართულ რეგიონალური ენა მიეცითო, მე ავაღიაროთ ესო სტატუსის მიხედვითო და მეგრულ სახელმწიფოებრიობაზე ლაპარაკობენ და აქტს აკეთებენ მეგრული სამეგრელო სახელმწიფოებრივი იმისი აღდგენის. აი მე ღამე არ მძინავს ამას რო უყურებ რა, ოღონდ მართლა გეუბნებით იმ დონეზე, აი როგორ გითხრათ, იმ დონეზე მაწუხებს ეგ საკითხი, ხო, მე მიმაჩნია, რომ მე რატო საქართველოში რო ვიყავი, ამათი მოძრაობა ასეთი აქტიური არ იყო, ესენი ასე არ გამოდიოდნენ. რაღაცა პროჭულად იპარებოდნენ, აი შემჩნეული კი მყავდა, მაგრამ ამ დონეზე ესენი თავის თავს არ აფიქსირებდნენ და არ აიდენტურობდნენ. საქართველოში იქ რო ყოფილიყავი, ჩვეულებრივ შემომაკვდებოდნენ ეს ბოზიშვილები ხელში. სულ რაღაცას ეფარებოდნენ, სულ რაღაცით გამოდიოდნენ და ეხლა რას იძახის, იცი? თქვენო ევროპა რო გინდათო, ევროპა. ევროპაში კულტურისო შენახვაო და ცივილიზაციის და ენისო და ეთნოგრაფიისო შენახვაო, ასე ხდებაო, ასე, აბა როგორ ხდება? ეს იდემიზორია გვეუბნება ამას, უნდა მიიყვანო ბასკეთში, ესპანეთში. ხო ევროპაა ეგა. და უნდა ანახო, აი იქ უნდა ჩაიყვანო და ბასკეთის სახელმწიფოებრივი დეკლარაციის აქტზე უნდა დააწყებიო ლაპარაკი და რო ჩამოვა ესპანეთის განსაკუთრებულ დავალებათა ჯგუფი და ტრაქში შეგთხრის დუბინკას და მოგჯაგლეწავს და გამუტელებს და დედას მოგიტყნავს, მერე გაიგებ როგორი არის ესპანეთის წინააღმდეგ მუშაობა. ხო ევროპული ქვეყანაა, ხო დემოკრატიაა, ვერავინ ვერ იტყვის, რომ ესპანეთი თუნდაც არალიბერალური სახელმწიფოა. ასე უფრთხილდება ბიძია ყველა წესიერი და ძლიერი ქვეყანა თავის სახელმწიფოებრიობას. და ჩვენ ვინ გვყავს კაცო, აგერ ტიპი გამოიყვანეს ლაპარაკ ჯერ ის ვიც ვერ გაურჩევია რა. მეო კაცო, ჩვენო რეგიონალური ენის სტატუსსაც არ გვანიჭებენო, ჩვენო მეგრელებსო. ჩვენ ეს ყოფილა, ესენი ყოფილა თურმე მეგრელები. ეს ქვეყნის მტრები. მეგრელებიც დაირქვნენ თურმე ამგენმა. ჩვენო კაცო, კახური შეეშალა, კოლხური შეეშალა კახურს, ჯერ კახური თქვა. ჩვენო კოლხური კახური ენაო, ჩვენო მაგარი ენა ვართო და ახლა თუ უმთავრესი ენის სტატუსს არ მოგვანიჭებენო ჩვენო მეგრულსო, რატომო რეგიონალური ენის სტატუსს არ გვანიჭებენ? ჯერ უნდათ რეგიონალური ენის სტატუსი. მერე უნდათ ისა რა ქვია, სახელმწიფოებრიობა უნდათ თურმე. და მერე დედაქალაქს გამოაცხადებენ ზუგდიდს. დამწერლობა არა აქვთ, მაგრამ ედემიზორია შექმნიეს დამწერლობას. იჟღურტულებენ ასე პროჭულად, ეს დედამოტყნულები ესენი. და თავდაცვის მინისტრად დაუძახებენ ლევან იზორიას, შინაგან საქმეთა მინისტრად გახაიას. და ეყოლებათ და მაგრები იქნებიან ესენი და შექმნიან თავისუფალ სახელმწიფოს და აფხაზეთსა და საქართველოს შორის იქნება მარგალუნების სახელმწიფო. ჩვენო მარგალუნები ვართო. სადა ხართ? სადა ხართ სახელმწიფო უშიშროების სამსახური? მე თქვენს დედებს შევეცი. დაწყებული თქვენი ხელმძღვანელიდან, ის პლასტიკური ბარათების მბეჭდავი რო ყავს ივანიშვილს. საზიზღარი ტიპი რო არის ის. ყველაფერში გასრული და გარეული ტიპი რო არის ის. ლილუაშვილი. აი იქედან დაწყებული ამ მიმართულებაზე, რომელიც მუშაობს მაგ დეპარტამენტში, უშიშროებაში, ყველას დედებს შევეცი თქვენ სასპირში. თქვენ ესე დოკუმენტალურად წინ გიდევთ და თქვენ ამაზე რეაგირებას არ აკეთებთ? ბიჭო, გიორგი ჭელიძე დაიჭირეთ იმის გულისთვის, რომ თქვენ პოლიტიკურ ყლეობებს ხელს უშლიდა და გამხელდათ უსამართლობაში და 1000 სიმახინჯეში. და სამი წელიწად ნახევარი კაცი არაფრის გულისთვის გყავდათ ციხეში. და ეხლა ხან ირკვევა თურმე ის ტყვეები, რომელიც ჩაულაგეთ, ლეგალურად იყიდება მაღაზიაში. ეს კიდე სხვა საკითხია. და ეს პროჭები აგერ ქვეყნის ღალატს ახორციელებენ პირდაპირ ეთერში. ითხოვენ სამეგრელოს დამოუკიდებლობას, გვეძახიან ოკუპანტებს, გვეძახიან გენოციდის მომწყობებს. საქართველოში ცხოვრობენ, ქართულ პურს ჭამენ. ჩვენი ძირის გამოთხრა უნდათ და თქვენ დუმ ხართ და არაფერს არ ამბობთ? არ ვიცი ძმაო, მალადეც თქვენ მაგარი გაგიბერიათ, ვიღაცამ ბიძინა ივანიშვილის შვილს, ან ბერას, ან გვანცას, ან ცოტნეს, ან ის უფროსი რო ყავს, რო დედის მუტელი შეაგინოს, იმას გადაეფარება უშიშროების მინისტრი საკუთარი ცოლის საშოთი და სახელმწიფოში ამხელა დირკა რო არის და გარღვევა არის, ამას პასუხი არავინ არ უნდა გასცეს. ჯერ ერთი მე რა უნდა ვთქვა იმაზე უკეთესად, ვიდრე მურმან ლებანიძემ უთხრა ამათ რა. როგორც მდინარეს რიონთან იორს, სიორთან იორს არ აქვს არ აქვს, ასევე ენას ქართულთან მეგრულს ხმა ამოიყოს უფლება არ აქვს. და ამგენმა ვეფხვის ტყაოსანი თარგმნეს ქართულად. ვეფხვის ტყაოსანი? არ ვიცი, მე მოგისმენიათ თუ არა, როგორ უნდა აკადრო შენ თავს, მე ახლა ამას უყურებ უსაფრთხოების კუთხით და იძულებული გავხდი შემეხედა რა. ამ ყველაფერს საზიზღარი მოსასმენი და შეურაცხყოფელი ჩვენი მთელი ერისთვის. შეურაცხყოფელი ჩემი მთელი ქართველი ერისთვის. ახლა მე რა უნდა ვთქვა, აგერ არის ლევან ღვინჯილია და იცის და ენათმეცნიერია და კაცმა თქვა იმას რასაც წერენ, თვითონ როგორც ასეთი მეგრული ენის თვალსაზრისითაც არის სრული ნონსენსი, იდიოტობა. და ვიღაცა გამოსულა ეგ სამფლობელო პირი ეტყობა იმისი რა ქვია ჯაღმაიძის ხელდასმულია ვიღაცა ნაბიჭვარი და მეგრულად დაუწყია წმინდა წერილის თარგმნა. თქვენ ბიჭო შიგა გაქვთ ამის დედა შევეცი? როგორ არ უნდა გაგინოთ გინება თქვენთვის არის ყველაზე შესაბამისი და ყველაზე სუსტი ფორმა თქვენი მხილების და თქვენი შეურაცხყოფის. კანონი არ მუშაობს. კანონმა რო მოგხედოს. აბა ვინ უნდა მოგხედოს? აბა როგორ დაიწყეს ეს აფხაზეთში სეპარატისტული მოძრაობა? აბა როგორ დაიწყეს ცხინვალში სეპარატისტული მოძრაობა? მეტნაირად კი არ დაუწყიათ ეს? აი ზუსტად ასე დაიწყეს. ქართული ენის შეურაცხყოფით დაიწყეს ეს ყველაფერი. სკოლაში ითხოვს ეს პროჭიაშვილი, ეს ჯუმბერ იზორია, აი როგორ არის, იცი? ვითომ პასუხი გამცა. და რო შევხედე ახლა ასაკის კაცია და გულზე მომხვდა, იმიტომ რომ უნდა ღირდეს რა პასუხად ჯერ ერთი ვისაც აძლევ, გამოყლევებულია ეს, გამოსირებული, მაგრამ ის ისეთი გამოსირებული იქნებოდა თავის ახალგაზრდობის პერიოდშიც, იმას რო დაუჯდება ვიღაცა ბუკიას გვერდზე, ამას რო შეხედავ ჩამოყალიბებული კაცის ისა აქვს შეხედულება ამ ვიღაცა ბუკიას და თავიდან ბოლომდე პიტალოა. და მეო თუ ენა მაქო, მეო თუ მეგრული ენა მაქო, ვინ დამიშალაო მეო ამ მეგრულ ენაზეო, ლოცვაო, ისაო, რა ქვია, ვეფხვის ტყაოსნის კითხვაო, თარგმნაო. აქედან მინდა მიუბრუნდე ამ გამოსირებულთა ბანდას და რომელი დამწერლობით თარგმნით, თუნდაც, ხო თარგმნი, რომელი დამწერლობით თარგმნი? მეგრული ენით და ქართული დამწერლობით? თქვენ ბიჭო ხო არ გამოყლევდით? არ ჯდება ეს არანაირ ფორმაში, რასაც თქვენ აკეთებთ, თქვენი მოღალატე დედები ვატირე თუ არა. მაშინ აგერ რა, მასე თუ მიდგება ლაპარაკი, აფრიკაშიც არის აბორიგენული ტომები ლაპარაკობენ, მაგრამ დამწერლობა არა აქვთ. თქვენ რა, თქვენ თავს მაგენის დონეზე დაიყვანთ? გეკითხებით. ხო არ დაიყვანთ? ხო არ დაიყვანთ მასეთი ლოგიკით? როგორც ენა სვანური, როგორც ენა მეგრული, ესენი არის წინარე ფორმაციები ქართული ენისა. ასე მოხდა ფორმირება ჩვენი ეს ქართუებადი რომ გვიხსენიებ შე დედამოტყნულო, ასე კი არ არის. ვინ მოგცა ჯერ შენ ეს ენა? შენ ვიღაცა ეიდემი ზორიას, ვიღაცა ირაკლი ბუკიას და თქვენ მოღალატეებს, თქვენ პროჭიაშვილებო, რომ თქვენ ილაპარაკოთ, რომ ენა ჩვენია და რასაც გვინდა იმას ვიზამთ. მას ეთქვეს აფხაზებმა მიწა ჩვენია და რასაც გვინდა იმას ვიზამთ. და მეორე დღეს ის მოკლეს. სასულიერო პირი მოკლეს ქართველი იქ, იმიტომ რომ მიწა მაგათი იყო. და ასე უნდოდათ რომ გაეკეთებიათ. და გადის ამდენი წელიწადი და რა მდგომარეობაში არიან, პირველ რიგში ეტყობა მათზე უკეთესად არავინ არ იცის ეს ყველაფერი. და მე ამას ტკივილით ვეხები იმითი კი არა რომ დაცინვით და რაღაც. არა. და ჩვენი ბრალიც იყო. ჩვენი ყველასი, რომ ეს პროცესი აქამდე მივიდა და ეხლა თქვენ უყრით ამას საფუძველს, რა დრო იხელთეთ? მოვიდა ივანიშვილი და იქეთ სააკაშვილი გიწყობდათ ხელს, იმიტომ რომ მეგრელებში კარგად გროვდებოდა მისი მხარდამჭერი ხმები, სანამდე საერთოდ ტოტალურად დედა არ მოეტყნა და მაგიტო? ა? ჩაყავდა სანდრა მენგრულად მღეროდა და რამ როგორ რა ფორმით უნდა იყო შენი ქვეყნის მოღალატე, მე არ მესმის, რომ ასე გამომყენებლურად მიუდგე ამ ყველაფერს, კაცო. ხო, არ ვიცი. მე ბიჭო, კიდე რაზე მწყდება, იცი გული, აი მწერენ გულახდილად გეუბნები, აი ქართული მე რა მაგას არ ვარჩევ, მაგრამ ვაკვირდები რა, მწერენ, ვიღა აწერია აგერ მეგრული გვარი, ქართული სახელი და რუსულად მწერს და მაგინებს. ოღონ რუსულად მწერს და მაგინებს და გამოდგება ესა მერე ვიღაცა ბუკია და ამ თავიანთ ეგრეთ წოდებულ ახირებას, მე სხვას ამას ვერაფერს ვერ დავარქმევ, იტყვის რომ პრორუსული არ არის. აი რა მნიშვნელობა აქვს, სადაღურია, ქართული არ არის. თქვენი გამონახტომები, თქვენი გამოხტომები, ქართული არ არის. მოღალატეობრივია, მტრულია, ჩვეულებრივი მტრულია, კაცო. მე ვითხოვ პასუხს. და ეს პასუხი, ახლა რა არის, იცი, ამათგან რომ მოითხოვო პასუხი, ცოტა არ იყოს მართლა სისულელია, მაგრამ მე ვითხოვ პასუხს ნებისმიერი შეგნებული ადამიანისგან. და აბსოლუტურად ვემიჯნები ყველა იმას, რომ აი რომ მომწერს, რომ აი შენ კი ამას ამბობ, მაგრამ მეგრულად რატო ლაპარაკობ ასე და წაბაძვით და წაცინვით რა, ამას მით უმეტეს ირონიით შევხედავ, რატო იცი? მე ვლაპარაკობ კონკრეტულად ამ ჯგუფზე და ვინც ეთანხმებით თქვენ, ვინც ეთანხმებით ამ ადამიანებს, რომ ქართველი ერი ოკუპანტია, რომ ჩვენ ვახდენთ მეგრელების გენოციდს, ოფიციალურად მაქვს დადებული ეს მასალები ამ ჯგუფის გამოსვლის, მე ამათ არ უყურებ რაღაც ცალკეულ ელემენტებს. ესენი არის საკმაოდ მსხვილი ჯგუფი და ყველაზე დიდი უბედურება რა არის, იცი, ამ ჯგუფს მყავს სერიოზული მხარდაჭერები. და ვინ არიან ეს მხარდაჭერები, ვინც არ ჩანან? აი ვინ არიან იზორიას, არის ლევან იზორია მაგალითად დღეს თავდაცვის მინისტრად რო იჯდა და ეხლა გერმანიაში რო საქართველოს ელჩია. თავის დროზე ვინ იყო? ბაჩანა ახალაია. ამათი ლოგიკით და ამათი ახსნით მურმან ლევანიძე სამშობლოს მოღალატეა, ღვინჯილია ლევანი სამშობლოს მოღალატეა, დავით ნემსაძე მით უმეტეს. და პატრიოტი ვინ გამოდის ამ ქვეყნის, იცი? ლევან იზორია, ჯუმბერ იზორია, რაღაცა ისდად გამჯუბერი იზორიამ ბარელიეფული სტელა დადგა, მეგრულად დააწერა იმას ქართული ასოებით. და ქართული ოცნების წევრია. აი შენ დედას შევეცი ჯუმბერ იზორია რა. შენ დედას შევეცი. და ბევრი იქ გაუთვითცნობიერებელი ამ საქმიანობას უწონებს რა, ლაიქებს ურტყამს. სად არის ქართული ენის დაცვის კომიტეტი? აი ეს წულუკიანი, ეს პუტჩისტი მამიშვილი უნდა გამოათრიო საკუთარი ქმარი რომ იმაში უშიშროების პრემიაში იყიდა. ხო, ზუსტად ასე. უნდა გამოათრიო და დედის მუტელი უნდა მოუტყნა მის გულის. ახლა მე ვერ დავიწყებ აქ ამათ შემკობას, თქვენი ჭირიმე, ბატონო ედემ, ბატონო ირაკლი. ამათ რატო ქვიათ საერთოდ ქართული სახელები? ან რატო აქვთ ქართული გვარები რა? რატო აქვთ? რატომ არ არის საქართველოში სახელმწიფო თავის დონეზე, როცა ქართულ ენას ეხება ყველაფერი? დიდი ერები როგორ დაეცა? დიდი ერები როგორ დაეცა? ენის განადგურებით დაეცა. რა ენა წახდესო არ გაგიგონიათ? აი ზუსტად ამ ხალხზეა ლაპარაკი. ამ ხალხზეა ლაპარაკი. გამოდის იქ და მეგრულად ლაპარაკობს ქართული ენის წინააღმდეგ და იმას იძახის, რომ ისო რომ მე მეტი კი არაფერი არ მინდაო. ტელევიზია მომეცითო მე მეგრულადო. ბავშვებსო სკოლაში მეგრული გაკვეთილები დაუნიშნეთო და პრესა მოგვეცითო და მეტი კი არაფერი არა, სახელმწიფოებრიობა, პრესა ქონდეს, ტელევიზია ქონდეს, განათლება ქონდეს. აბა მეტი კი არაფერი არაა სახელმწიფოებრიობა. აი ასე იწყება. ამას როგორც კი ეს ზღვარი გადავა, მით უმეტეს არ დაგავიწყდეთ, ორი მიმართულებით ვართ ოკუპირებული ხალხი. ერი მართლა ხალხი ვართ, ერი საღად დავრჩი 2,800,000 კაცია გამოყრილი ქვეყნიდან და ასეთ დემოგრაფიულ გენოციდში, რასაც ქართველები წავაწყდით, ესენი ითხოვენ ამობრუნებას ჩვენი იმისი, რა ქვია, მდგომარეობის. ეგერ მერე ადგებიან და ჩინელებს ჩამოასახლებენ, ჩინელები მოითხოვენ, მერე აზერბაიჯანელები მოითხოვენ, მერე სომხები მოითხოვენ, რატო არ მოითხოვენ, რა მეგრელები თუ გააკეთებენ ამას, ისინი რატო არ გააკეთებენ? აგერ გიკეთებს შენი ქართველი ამას და აზერბაიჯანელისგან და სომეხისგან მერე რა უნდა გინდოდეს? მე კიდეც მოხდა ნინოწმინდაში ის ფაქტი, რომ სომხურ ენაზე ჩაატარეს სახელმწიფო ადმინისტრაციაში, მერიაში სხდომა. ამაზე მეტი ტრაგიზმი თქვენ წარმოგიდგენიათ სახელმწიფოსთვის რო შეიძლება მოხდეს, მე მაგალითად არ წარმომიდგენია. ახლა გულახდილად გეტყვით ხო, ბევრი ამას ირონიულად უყურებს, მე არ უყურებ ამას ირონიულად, მე ძალიან მტკივა ეს საკითხი. ძალიან სერიოზულად მტკივა ეს საკითხი. და ნაცვლად იმისა მიდიოდეს ამაზე სისტემატიური მუშაობა და განათლების დონემდე დაყვანა საზოგადოებაში, რომ ეს არის სერიოზული მტრობა, პირიქით მიდის. პირიქით მიდის. აი მაგალითად რითი არიან დაკავებული ქართული ოცნების წევრები, როგორ ჩარიცხონ სპორტსმენების ბიუჯეტში, პირადად როგორ გადასცენ ფული, მერე როგორ ეს თემა დაატრიალონ ეთერში, რა კარგია ქართული ოცნება, რომ ასე წაახალისა ეს ბიჭები. ბიჭო, ცუდი კი არა. ცუდი კი არაა, მაგრამ ამას რო უთმობ ყურადღებას, ჯერ ერთი თუ რამის სიკეთის გაკეთება გინდა, მიდი და ისე მიეცი, მე ნუ გამაგებიებ, ძმაო. და მერე მეორე, თუ მაგებიებ ამ ყველაფერს და შენთვის სასარგებლოდ გამოყავს, შენ რა კაი ხარ იმნაირი, წადი და აგერ ეს ჯგუფი აღმოფხვერი, დათესე იქ ქართულის გამაძლიერებელი მიმართულება და მერე დადექი და მერე გაუკეთე ამას პიარი და მიიღე სახელმწიფოებრივი ზომები. მაგრამ ეს რო გააკეთოს, ეს ხო ბიძინა ივანიშვილის ტანში არ წავა და ეხა მთავარია ბიძინას ტანში წავიდეს ყველაფერი და საქართველოს არ მოტყნია დედის ტრაკი, მაგენის ლოგიკით. აი ეგ არის რეალობა. ეს არის სრული ჭეშმარიტება. ახლა ვისაც გინდა გაუსწორეთ თვალი, ვისაც გინდა თვალი არ გაუსწოროთ რა. აი ეს მოღალატეები ჯერ ერთი თავდაცვის სამინისტროში რომ მსახურობდი, ეს არ დაწყებულა დღეს და გუშინ. თავდაცვის სამინისტროში რომ მსახურობდი, 2010 წელი იყო, ანუ როგორი თემა იყო, იცი? მინისტრი ახალაია. იქ რო შეგეხედათ. რომელი წელი იყო ზუსტად გეტყვი, 2002 ხო, ზუსტად ვერ ვიხსენებ, მაგრამ მინისტრი იყო ახალა იყო. ესე იგი, ყველა პირველი ხუთი კაცი მთავარი თავდაცვის სამინისტროში იყო მეგრული გვარის. და დანიშნული ყავდათ ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ კუთხური ნიშნით. ეს სპეციალურად იყო გაკეთებული, აი ეს მოღალატეობრივი ჯგუფი მოგროვებული იყო და ზუსტად სამეგრელოში ქონდათ ის სამალავები, იმიტომ რომ იქ ეგულებოდათ ისეთი ტიპები, ვინც ქართველ კაცს ტყვიას ესროდა. ანუ ეს არ ყოფილა ახალი ამბავი, ხო? და პირველი შეკითხვა რაც დამისვეს, ერთ გასაუბრებელს სანამ გამომიშვებდნენ თავდაცვის სამინისტროდან, აი ამ პროჭების დაპირისპირების და დედის ტყვის გულისთვის, შენო აქ თუ მეგრული ენა არ იცოდიო და კომპიუტერი არ იცოდიო, ეგ შენ რა გინდოდაო? ამათი დედა შევეცი, ამათი რა. ჩვენ რო ამ ხალხს უნდა დავზრდევდეთ და როგორც ექსტრაქციას უკეთებდეთ რა, ჩვენი უსაფრთხოებიდან და ჩვენი ქვეყნიდან, ეგენი გვიზიან სათავეში, ამათ დედა შევეცი. აი ესაა რეალობა. გამოვარდება ის რომ მილიონების ქონება აქვს შეჭმული, განა პატარა ფული კი არ მოძრაობს კაცო ამათ ბიუჯეტში. სერიოზული ფული, ეს ხალხს აკლია ფული თუ არა ქვეყნის გასაფუჭებლად და სიტუაციის გასაფუჭებლად რომ ქართველი ერი დაზიანდეს, სერიოზული ბიუჯეტი მიდის. შემიძლია ესეთი რაღაცები დავასახელო ძალიან ბევრი. და ვიღაცას გული დაწყდება შენ რას ლაპარაკობ? აბა რა ვილაპარაკო? რა კარგია ბიძინა ივანიშვილი რა ყველაფერი გლადკად დალაგებული, რა მშვენიერია და ასე ამ ასეთ რაღაცებს შევეხო, ხო თქვენ რო გესიამოვნოთ, ხო? თქვენ რო გაგიხარდეთ, ხო? მერე ერთი პროკურორია ხან, მერე ეს პროკურორი წავა, მეორე მოვა, გაისეირნებს, მერე მესამეს კუჭი ატკივდება იქ მნიშვნელოვანი საკითხები როა, მერე ის წავა, მერე სხვა მოვა და სიტუაცია არ იცვლება. და ესე გადადის ეს ბოროტება ერთის ხელიდან მეორეს ხელში. კითხვას ვსვამ. ძალიან მარტივ კითხვას ვსვამ, რამდენი კაცი ხართ კიდე, ვინც ამ ედემიზორიას, ამ ვიღაცა ნათესლარ ბუკიას, ამ ჯუმბერ იზორიას, ამ ლევან იზორიას, ამ იურა ღვინჯილიას, აი ამ ნაბოზრების კამანდაში 100 კაცი რო ხართ, ვიცი. კიდე რამდენი ხართ? რამდენი კაცი ხართ? დასათვლელები ხართ თქვენ, მე მაგ ბაზა, თქვენი ბაზა, მაგრამ კიდე რამდენი გამოჩდით ბიჭო, დაგვენახეთ, ვიცოდეთ, კიდე გაგვიზიარეთ თქვენი იდეები სამეგრელოს დამოუკიდებლობის შესახებ, ამის შესახებ, იმის შესახებ და სვანებს თავი გაანებეთ რა, თქვენ დედებს შევეცი. სვანებს თავი გაანებეთ. როგორ აკეთებენ პროვოკაციულად, იცი, თავიანთ გამოსვლებს, ჩვენ მეგრელები კი არ ვითხოვთ ამასო, ლაზურ მეგრულ სვანური ენაო. და სახელმწიფო მოხაზეს თავის იმაში რა. თქვენ ვერ მანახებთ მე ვერც ერთ სვანს და სვანეთში ვერც ერთ კაცს. აი როგორ ამას ვეუბნები მე მთელ სამეგრელოს რა. რომელიც სვანეთის დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობდეს, სვანეთის ავტონომიაზე ლაპარაკობდეს, სვანს და ქართველს ცალ-ცალკე განიხილავდეს ცნებას, როგორც ერს. და ამის შემდეგ აქედან ქართველს ოკუპანტს უძახოდეს. ხო და მე გეკითხებით რა, თქვენ ღირსეულო მეგრელებო, ვინც ხართ, კაცებო. აი ეს დედამოტყნულები როგორ გამოგეზარდათ გვერდზე და როგორ აძლევთ ასეთ ნაბოზვრებს გამოსვლის უფლებას. ფუ მე იმ ქართველის დედა შევეცი, მნიშვნელობა არ აქვს, ვისაც მეგრული ენა არ სიამოვნებს რო ლაპარაკობენ, ან თუნდაც ვისაც სვანური არ ლაპარაკობ, არ სიამოვნებს რო ლაპარაკობენ. მაგრამ ამაზე რა ვილაპარაკოთ? ამაზე რა ვილაპარაკოთ? როგორი ფორმულირება გაუკეთოთ ამათ საქციელს? ეს არის მეგრული ენის გამოყენებით ქართული ენის დანგრევის მცდელობა? მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო. რა ვილაპარაკოთ ამაზე? სეპარატიზმი არ არისო ესო. მაგრამო ნუ მდებო სეპარატიზმშიო ბრალსო, ეს ბიკი ყუფარია მეუბნება მართლა. თუთაშ ხიაში რო ბიკი ყუფარია მამაძაღლი. ეს ზუსტად იმნაირი. ასეთიო უზრდელიო, უზრდელი კი არა, სოლი გაქვს თავს ჩასარჩობი შენ დედა შევეცი მე. სეპარატიზმიო ხანდახანო შეიძლება გამართლებულიც კი იყოს. გესმით რას ლაპარაკობს? სეპარატიზმიო გამართლებულიც შეიძლება რომ იყოსო. და ესო ევროპული ქმედება არისო. წადი ერთი, ხო კიდე გაგიმეორებ, წადი ერთი ესპანეთში და ბასკეთში მოითხოვე ის რასაც საქართველოში იტყო. როგორ ევროპულ სტანდარტს შეეჯახები დამოკიდებულების ცენტრალური ხელისუფლებიდან. შენ დედა შევეცი მე და თქვენი 100 კაცი კიდე რამდენი ხართ? დათვლილი კი მყავხართ, მაგრამ ხო არიან ისინი, რომლებიც არიერგარდში ყავთ მაგ და არ აჩენთ გამოაჩინეთ. გამოაჩინეთ, იმიტომ რომ ქართული ოცნების ყოფა დამთავრდება მალე. ესენი დიდი ხანი ხელისუფლებას ვერ შეინარჩუნებენ. და როდესაც მოხდება ის რაც უნდა მოხდეს, თქვენ იქნებით დათვლილები. მე არ გაშინებთ, არც გემუქრებით. მაგრამ თქვენ საქციელს აქ თავისი სამართლებრივი შეფასება და მაგას თქვენ ვერ აცდებით. მინდა გითხრათ. მაგ მოღალატეობრივ ქმედებას და თქვენ, აი თქვენ ხო იძახეთ რომ პრორუსულები არა ვართო, იმდენი თქვენ დედა შევეცი მე. პრორუსული დამოკიდებულება არა გვაქვო და რუსეთიდან დაგეგმილი არ არისო ესო და ასე შემდეგო და ასე შემდეგო, ხო? საქართველოს რომელ მთავარ წმინდა გეგმაში არის თქვენი საქციელი, რომელ ქართულ წისქვილს ასხამს ეს წყალს. გამოდით, მითხარით, ყველა სიტყვას წავიღებ უკან, ყველა გინებას წავიღებ უკან. რას ემსახურება? ეხლა ის არ დამიწყოს ვინმემ რა, მეგრული ენის გადარჩენა და მილიონზე მეტი კაცი არიან მეგრელები საქართველოში, ღმერთმა ამრავლონ. რა გადარჩენა უნდა მეგრულ ენას? ისე რომ რა გადარჩენა უნდა სვანურ ენას, კაცო. ამგენ შიგ ხომ არა აქვთ რა? წლებია მოდიან და მოდის და ეს ჩვენი აბორიგენული ეთნოგენეზისური ყოფა არის ჩვენი შემადგენელი ცხოვრების ქართველების და ამას ათასნაირ იზორიას გაივლის ქართული ენა. მეგრული ენა და სვანური ენა და ის ცხოვრებს და გადაგვლახავს ჩვენ ყველას და ასეც უნდა იყოს. და არ დაჭირდება ამას ვიღაცის მოტივად გამოყენება, ჯერ რა ვერაგი უნდა იყო, რომ ქართული ენის წინააღმდეგ მეგრული ენა გამოიყენო და მერე ამაში სვანური ენა მოგინდეს რომ ჩართო. როგორი მტერი უნდა იყო იმ მიწის, იმ ხალხის, იმ კუთხის, სადაც შენ გაჩნდი და დაიბადე. ეგ არის საქართველოს განათლების სამინისტროს ბრალი, ეგ პირდაპირ დასაჭერია რა, განათლების მინისტრები. თქვენ თუ გონიათ თავდაცვის მინისტრზე ნაკლები ამოცანა აკისრია ქვეყანაში განათლების მინისტრს, თქვენ ძალიან შემცდარ ხართ. განათლების მინისტრს აი აკისრია უმთავრესი ამოცანა, ვინც მიყურებს ძალიან ყველას ვთხოვ, გააზიაროს ეს ვიდეობლოგი, მოიწონოს, იმიტომ ამას აქ არსებითი მნიშვნელობა, რომ ბევრმა უყუროს, რასაც ვლაპარაკობ. დეტალურად ამ აქ ჩემ გვერდზე გადმოცემული მე ამათი საქციელი კონკრეტული ფაქტებით. და ვლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ამდენად ეს პრობლემა აქამდე არ ჩანდა. აი ეხლა გამოვლინდა. როდესაც საქართველო დგას სერიოზული არეულობის წინაშე და იმყოფება თურბულენტობის ზონაში, აი ისეთი გეოპოლიტიკური სიტუაცია არის საერთოდ ზოგადად. ძალიან მძიმე ქვეყანაში და ამ არჩევნებს მოყვება სერიოზული დესტაბილიზაცია, იმიტომ რომ ქართული ოცნება ავტოკრატიულად დააჯდა ხელისუფლებას, არსად არ გადის და გამოდის, გეუბნებით, მე კიდე გიხსნით ამას. არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო საქართველოს ჩატარებულ არჩევნებს არ ცნობს, წარმოიქმნება სერიოზული არეულობის საბაბი, დაიწყება შიდა დაპირისპირება და ამ დროს აი ეს ნაბოზვრები, რომლებიც აი სამართლებრივი შეფასების გარეშე ზიან, ღალატობენ სამშობლოს და ემზადებიან არეულობისთვის, თავის სახეს გამოაჩენენ მაშინ. თავის სახეს გამოაჩენენ ზუსტად მაშინ, როდესაც ქართული ოცნება გადასული იქნება ხელისუფლების დაჭერით და დამტკიცებით. რო არა, გინდა თუ არა მათ არ აყავთ ალტერნატივა, აი მაშინ ამოიღებენ მიწიდან იარაღს. და არა მარტო ერთს, და არა მარტო ჩაფლუს და ჩამარყულს. ჯერ ლაპარაკობენ რბილად, თუ ამას რბილი ლაპარაკი ქვია, რომ სამეგრელოს სახელმწიფოებრივი აღდგენის აქტი. აი ეგ არის. ჯერ არ ვიცი მიაქციეთ ყურადღება თუ არა, როგორ აკეთებენ ამას, იცი? მარტო თვითონ კი არ უნდათ რომ იყონ ამის ინიციატორები. სვანები უნდათ ამ ყველაფერში ჩართო. სვანები. სვანები. ვის ეგულება საქართველოში სვანებზე მამაცი ერთგული გაუტეხელი ღირსების მქონე ადამიანები. და ამათი აყოლიება უნდათ თავიანთ მოღალატეობრივ საქმეში. არა ძმაო, ჩემ საყვარელ კუთხეს მეგრელებს მივმართავ. ეს არის თქვენი მოსაშორებელია ეს ღორიშვილები. რა უყო ახლა მე გულახდილად გეტყვით, მე გავიდე და ჩემი მეგობარი როა და წლებია რო ერთად ვმეგობრობთ რა. მეგრელები არიან ის ბიჭები, დავდგე და ამათ გულისთვის ვაგინო? ეს თავში როგორ უნდა მომივიდეს? მე მოღალატე უნდა ვიყო. უნდა შევასრულო ზუსტად იქ გეგმა რა ბოროტი თესლით ჩადებულია ამათ ქმედებაში. ამათი ქმედება არის შიდა დაპირისპირების გაღვივება, შიდა მტრობის შუღლის წამოწვევა, გაღიზიანების ფონის შექმნა და ეს ზუსტად ჰიბრიდული ომის უმთავრესი ამოცანაა ესეთი მოქმედება. ეს ძალიან სწორად დაწერილი ტაქტიკაა თანამედროვე ომებში. ეს მეოთხე კლასიფიკაციის ტაქტიკაში შედის. ახლა ყველაფერს ვერ განვმარტავ მე, არ ვლაპარაკობ დღეს ამ გლობალურ უსაფრთხოების განხილვას არ ვაწყობ, ხო? მე ვლაპარაკობ აი ამათ მანევრზე. ეს არის მანევრი. ეს არის მანევრი. და ამ ვინც ამის უკან არის, ის ვინც იმყოფება სტრატეგიულ დაზვერვაში და არ არის საქართველოში ნამდვილად, ხო? იმან იცის, როდესაც ეს პროცესი დამუშავდება, როდესაც აი ამათი ეგრეთ წოდებული განცხადებები, მიტინგები, ამათი გამოსვლები თავის საქმეს გააკეთებს, იმას სტრატეგიულ დაზვერვაში აუცილებლად ჩადებული აქვს ამის შემდეგ მოქმედების გეგმა. და როდესაც ეს მიაღწევს კულმინაციას და ეს იქნება ზუსტად კავშირში იმ გეოპოლიტიკურ მოცემულობასთან, რომელიც იქნება ზოგადად საქართველოში გლობალურად, ხო? ის გამოიწვევს უკვე რეზონანსს. და ამას ჰქვია აქცია სადაზვერვო ენაზე, ჩატარებული აქცია, რომელსაც მერე მოყვება გამოხმაურება და მივიღებთ მეორე აფხაზეთს, მივიღებთ აგერ მეორე ცხინვალს და ასე შემდეგ. კიდე ერთხელ ვიტყვი, ჩემო უსაყვარლესო მეგრელებო, ვინც ახართ ღირსებით, ჯერ როგორ რომელმა მეგრელმა დედამ უნდა აპატიოთ რა ამ ღვინჯილიას სიტყვა, აპატიეთ რა, ღვინჯილიას კი არა, იზორიას, ამ ედემ იზორიას რა. სიტყვა რომ მეგრელმაო დედებმაო ჩაიდინესო ყველაზე დიდი ღალატიო საკუთარ შვილებს მეგრულს არ ასწავლიანო. რო სკოლაშიო ვიღაცამო ქართულში არ აჯობოს. ბიჭო, ეს არის იდიოტი რა. ეს არის იდიოტი. ჯერ ერთი ბავშვი რო იბადება რა, ბავშვი რო იბადება, იმას აქვს უნარი, ავტომატიური უნარი რამოდენიმე ენა აითვისოს. უნიკალური გარემო არის რა, რეგიონალური მდგომარეობა საქართველოში და ზოგადად სახელმწიფო ენა ქართული. გეუბნებით ამას რა? ჩემი შვილი, კაცო, 14 წლისაა და ოთხ ენაზე ლაპარაკობს. ქონდა მას გარემო და მიიღო ეს შესაძლებლობა. და რა პრობლემა არის, ვერ გავიგე. ისწავლო ენა დამწერლობის გარეშე, იმიტომ რომ არ არსებობს არც მეგრული დამწერლობა და არც სვანური და ისწავლო შენი მშობლიური ენა ქართული. რა პრობლემა არის რა? შეგაწუხებს იქ დამწერლობის ტრანსკრიფციული მიდგომები, შეგაწუხებს იქ აქსონტირება, გამოთქმების ფორმები თუ გონება გადავა სხვაგან თუ ახალგაზრდა ადამიანისთვის, რომლის ენის სწავლა არის არა მარტო ფუფუნება, ესა გონების ფიზიოლოგიური ვარჯიში. ყველას უნდა უხაროდეს თუ შენი შვილი რამოდენიმე ენაზე ლაპარაკობს. მე მაგალითად მიმაჩნია სვანი ბავშვი, რომელიც ლაპარაკობს სვანურად და ლაპარაკობს ქართულად, ანუ გინდათ ქართულად და მერე თქვით სვანურად, და ასევე მეგრელი ბავშვი, რომელიც ლაპარაკობს მეგრულად და მერე ლაპარაკობს ქართულად, გაცილებით წინ არის გონებრივი შესაძლებლობით, ვიდრე რიგითი ქართველი, რომელიც ლაპარაკობს მარტო ქართულად. ანუ ქართველი რა, რიგით სხვა კუთხის წარმომადგენელი, რომელიც ლაპარაკობს მარტო ქართულად. არის ამაში ლოგიკა. და ამას რა პრობლემა აქვს, ვერ გავიგე, კაცო. ვერ გავიგე მე ამას რა პრობლემა აქვს რა? რა, ეს ხო ხელოვნურად არის ყველაფერი შექმნილი. ეს ხო ხელოვნურად არის ყველაფერი აფეთქებული და ეს ხო ამის გულისთვის ხო მიზანმიმართულად მიდის ეს ამის, როგორ გითხრათ, ამის ჰაიპირება მიდის, ანუ დარეკლამება მიდის. რომ ამ ყველაფერზე აქცენტი გაკეთდეს. პრობლემა გვაქვს. აღიარეთ თქვენ დედამოტყნულებო უშიშროების სამინისტროში. ვიღაცის დასჯა და დაჭერა და გაუბედურება კი არ მიხარია, ბიჭო. არის რაღაცა აუცილებელი ფორმები სამართლებრივი წესით გასატარებელი, რომელიც უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ ვალდებულები ხართ რომ გააკეთოთ, მაგრამ აგერ ახლა გულახდილად გეტყვით, გუშინ წინ ასე ქვია, უშიშროების მინისტრის მოადგილე ვიღაცა ბატიაშვილი გამოვიდა და იცით რას ამბობს? ჩვენო მშვენივრადო ვიცითო საქართველოშიო რომელი ქვეყნის აგენტი ვინ არისო, მაგრამ ჩვენ მაგას არ ვიჭერთო, იმიტომ რომ კონცერტებს არ ვაწყობთო. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ რაზე არის ლაპარაკი? სახელმწიფო უშიშროების მინისტრის მოადგილე, აი ვინცაა მაგას ცოტა ხანში ვიტყვი, მაგრამ რო აცხადებს იმას, რომ მეო აგენტს არ დავიჭერო, ვინც ქვეყანას ძირს უთხრის, იმიტომ რომ კონცერტად მიაჩნია ეს ყველაფერი. ახლა თქვენ დაფიქრდით რა, რომელ ქვეყნის სიძლიერეზე და საზოგადოებრივ აღმშენებლობაზე უნდა იყოს ლაპარაკი. ჩაძირულები ვართ. ბოლო დონეზე ვართ დასული. всё, ამის იქით ფსკერია ხალხო. ამის ჩვენ ვართ ფსკერზე. ოღონდ მართლა გეუბნებით ამას ყველანაირი იმის გარეშე, რა ქვია, პათეტიკის გარეშე. და ეს დედამოტყნული, ეს ბატიაშვილი, ამის დედა შევეცი მე. საქართველოში რო ვიყავი, 1000 ის მქონდა ამოღებული მასალა, ამის დაბოზვარ ცოლის სახელზე 7 ანგარიში გახსნილი, უცხოური მანქანები, რამოდენიმე შეძენილი ფართები, სავაჭრო ცენტრები, სახლები, მიწის ნაკვეთები და მაგრად იშოვება საქართველოს უსაფრთხოებაზე, არა? კარგია ხო? კარგია ხო ქონების დაჭერა ხელში? კარგია, ხო? ქართველი ხალხის გაუბედურება რა. მალადეც, მაო. მაგრად გაგიქაჩიათ, მაგრად მიგიღწევიათ. კიდე რას დაგავალებთ თქვენი პატრონი ივანიშვილი? კიდე სადამდე მოგთხოვთ წასვლას? არა, მართლა მაინტერესებს. საით უნდა წახვიდეთ იმის ქვევით ფსკერია. ფსკერი აგე რა რომ მოვა არჩევნების პერიოდი კიდე რას დაგავალებთ? რა იქნება შემდეგი აქცია? შემდეგი აქცია იქნება ქართველი ერის ერთმანეთზე დატაკების აქცია. ეს არის ბოლო გაჩერება, ხო? ქართველი ერი უნდა შეეჯახოს ერთმანეთს, რომ მერე არ ილაპარაკოს ვიღაცამ ივანიშვილზე ცუდი. მერე გამოვა წმინდა ბიძინა და იტყვის, რომ იყოს მშვიდობა და მე გავწირავ ამისთვის ყველაფერს და მე გავიღებ ამისთვის ყველაფერს. და გააკეთებს რამოდენიმე კონტრ ტრიუკს, დავესესხები, როგორც უყვარს ეს ტერმინი რუსული, მაგის დედას შევეცი მე და გამოვა წმინდანი. და მერე ადგება ეს პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები, ირმა ყლინაშვილი, ეს თარხან ტრაფხანმოურავი და ხატს დაწერენ და ბიძინა იქნება ქრისტეს როლში, ღმერთო მაპატიე ამ კრახელობისთვის, მაგრამ ესე უნდა ვთქვა, ესაა ჩვენი რეალობა, ხო დაწერეს იქ ხატები კაცო. მორგოშია ეყოლება თქვევით განმადიდებლებელი და ესა რა ქვია, თარხანა იქნება მაკურთხეველი ხელით. მეფე დავითის, ალაჰის ქრისტეს შთამომავალი. სადამდეა ბიჭო ჩაძირული საცოდავი საქართველო. ჩემ დროს, აი გულახდილად გეუბნებით, მე ბავშვობა გავიარე მძიმე 90-იანებში, ხო, ომი გქონდა სახელმწიფოში და შეტაკებები და სად იყო დენი ლამპის ჭრაკი ლამპის შუნქზე და სანთელზე ვკითხულობდით წიგნებს, რო გვინდოდა რა კითხვა და სწავლა გვეხდებოდა ამ პერიოდში, მაგრამ პატრიოტიზმი იყო უფრო მეტი. დღეს არის პატრიოტიზმის შიმშილი სრული ქვეყანაში, კაცო. ის თაობა, ჩემი თაობა დაკარგული თაობა არის. და ახალგაზრდა თაობა არის თავისუფლებაში დაბადებული თაობა. მაგრამ როგორი თაობაა, იცი, რომელსაც საკუთარ ერში დასაყრდენი არა აქვს. გულახდილად გეუბნებით ამას, თითოეულ თქვენგანს ვეუბნები ამას, რომ აი თუნდაც იმ ფეხბურთელების თაობა შეხედეთ, ხო? ესენი თავისუფლებაში დაბადებული ხალხი, მაგრამ რომელს დაეყრდნონ? აი ქართველი ერის სახე აჩვენეს ამ ბიჭებმა, მაგრამ ხედავთ რა მოხდა? მივიდა ივანიშვილი და ჩადო ფული მისი ბინძური და ამდენი ადამიანის სენტიმენტი შებრუნდა სხვანაირად, ხო? ძალიან მძიმე ასახქმელია, როცა ადამიანს აქვს იმის უფლება მიცემული ერისგან, რასაც უნდა, სადაც უნდა, როგორც უნდა, ისე იყიდის. არ შეიძლება დღეს შენ საყდრისი დაანგრიო. არ შეიძლება შენ დღეს ოქროსაბადოს აჯდე და მერე გამოხვიდე და ერის სენტიმენტები იყიდო ქუჩაში. არ შეიძლება ამის გაკეთება რა. არ მინდა რა, მე მინდა მქონდეს სახელმწიფო. მე მინდა მქონდეს სახელმწიფო, მე არ მინდა ვიყო ვიღაცის პიროვნული მადლიერი რა. იქნება ეს ივანიშვილი, სტრახანიშვილი თუ ვინც იქნება რა. ბორია, არ მინდა რომ ვიყო შენი მადლიერი, მე მინდა ვიყო ჩემი სამშობლოს მადლიერი. მე და ნებისმიერ ქართველს უნდა ასე იყოს. მინდა იყოს კანონი, იყოს სწორხაზოვანი ორთოდოქსული მიმართულების კანონი და ყველა პატივს სცემდეს ამას, ამ კანონს. ყველა ვიყოთ კანონთან მიმართებაში სწორი, ვალდებულებები გვქონდეს სამშობლოს წინაშე, როგორც პატრიოტული, ისე მოქალაქეობრივი და იქ მთავრდებოდეს ყველაფერი. მე რატო უნდა ვიყო ბიძინა ივანიშვილის მადლიერი? მე არ მესმის. სახელმწიფო რო არსებობდეს დღეს ხო და მოქმედებდეს დაწერილი წესით, რასაც კონსტიტუცია ქვია, იმ ანტიკონსტიტუციურ ელემენტებს ხო თვითონ აღმოფხვიდა. და ვინ აძლევს უშიშროებას პოლიციას იმის და შეკვეთას, რომ ამ ადამიანებს შეუქმნას ესეთი სასათბურე პირობები იმაში ჩვენ ერში? არა, ვსვამ ამ კითხვას, კაცო. რას ქვია, არ დავსვამ, მე რა მინდა ეხა ვიღაცა გამოყლევებულ ბუკიას იმას ველაპარაკო იზორიას და ვიღაცა ბუკიას თუნდაც ხო? შექმნას თავისი მუტუ ტელევიზია და ილაპარაკოს იმ მუტუ ტელევიზიაში, მარტვილის ტელევიზიაა თუ რისი ტელევიზიაცაა. რაც უნდა ის თქვას, რაც უნდა ისაკეთოს. როგორც უნდა, როგორც ამბობს, ხო? კანონი თუ არის, მოვიდა კანონთან შეუსაბამობაში, მოკიდებს იმას, პიროვნება კი არა, კანონი ხელს. და ამას შეხედავს სხვა. მიხვდება, რომ ეს ასე არ ხდება, ძმაო. ან კანონის შიში და ტერორი იქნება ქვეყანაში, ტერორი არის შიშს ნიშნავს, სიტყვა ტერორი უნდა იყოს სახელმწიფოში კანონის ტერორი და არა ბიძინა ივანიშვილის ტერორი. ესეა რა. გეუბნებით. კიდევ ერთხელ ვამბობ ამას რა. არ შეიძლება ამ დონეზე რეგიონალური კუთხური ინტერესების წამოწევა ისეთი ფორმით, რომ ეს დადგეს შენ სამშობლოზე მაღლა. ეს არის ღალატი. პირდაპირ ვიტყვი ამას რა. რა, ვინა ხართ, რომელი მეგრელი არის იმაზე მაღალი და დიდი ადამიანი, როგორც ზვიად გამსახურდია იყო. გეკითხებით, რომელი ხართ, აი რომელიმს მიგაჩნიათ თავი, რომ საქართველოსთვის მაგაზე მეტი ვინმეს გაგიკეთებიათ. ბიჭო, კონსტანტინე გამსახურდიამ რა უთხრა აფხაზებს? იმ ენის დედა ვატირეო, რომელი ერის ენის დამწერლობის შემქმნელი ცოცხალი არისო. ბიჭო, ისე არ მოგივიდეთ თქვენ გამოყლევებულებო, თქვენ მაგ ვინც ახართ ეს შექმნილი მოღალატეთა კავშირი რო ხართ, ეს იზორიები და ასე შემდეგ და ისე, არ მეცნიერს არ დააწერიო თქვენ მეგრული ენა. ქართული ენა რო არ არსებობდეს, რა ენაზე დაწერდით? რა ენაზე დაწერდით? ჩამოდით რა ძირს, ჩამოდით რა, იქონიეთ ზღვარი. იქონიეთ ზღვარი, კიდე ერთხელ გეუბნებით, იქონიეთ ზღვარი. საქართველოში პატრიოტი ბიჭების დეფიციტია. ზოგი ციხეში იქნა ჩაგდებული, ზოგი დევნილი არის, ზოგი სხვადასხვა პრობლემას შეატაკეს. ქართული ოცნების ერთ მთავარი მიზანია ნებისმიერ ქართველს დაუკარგოს პატრიოტული ბრძოლის უნარიანობა. ეს მათი მთავარი უმთავრესი ამოცანაა. მათი მთავარი ამოცანა არის პირადი კეთილდღეობა. იქ დადონ ფოტოები გაავრცელონ კალაძე, აგერ ივანიშვილის შვილთან, იმას უფროს ვერ აჩენს, ეხლა ეს ბერა როა, იმან დიდი ჩაიჯვა. და ეხლა ეს პატარა ნაბიჭვარი ყავს გამოგდებული, ის თეთრი მაიმუნი იმაში, რა ქვია, როლში, როგორ გადახვიეს გერმანიაში ხელი, როგორ დადიან რა, მსოფლიო ჩემპიონატი ევროპის ჩემპიონატზე და ჰა მაგარი ბიჭია რა და ამას უნდა უყუროს ერმა და უამრავმა გაუბედურებულმა ოჯახმა საქართველოში. და ვიღაცა მერე ამ ოჯახებს და დედის მტვერს რო შეაგინებს, პრეტენზია ექნებათ. ვლაპარაკობ ისე, როგორც მიმაჩნია სწორად და როგორც იმსახურებთ თქვენ. არ მოგწონთ? კი ბატონო, ყველას თავისი თქვენი გზა გაქვთ რა. აქეთ თურქეთია შემოსული ნახევრად აჭარაში. შეხე დააიღეთ ბიჭო. საქართველოს რუკა უამრავმა შეიძლება არც იცის სადაა გეოგრაფიულ ან პოლიტიკურ რუკაზე. შეხედეთ პოლიტიკურ რუკაზე. შეხედეთ რეგიონების მიხედვით რა გამოწვევებია ქვეყანაში. ძალიან მარტივად. აგერ აჭარა შეხედეთ და თურქულ ინტერესს შეხედეთ. პირდაპირ რო არ მოდის და არ გვასვობს ხეს და არ მიაქვს ტერიტორია, ესე არ არის რა. თურქეთს სხვა ინტერესები აქვს გაჩენილი. თურქეთი იბრძვის თავისი ენით, თავისი ფინანსური რესურსებით, თავისი მიმზიდველობით, ეკონომიური მიმზიდველობით. ნახევარი აჭარაზე მეტი, ნახევარ აჭარაზე კი მთელი საქართველო ლამის. თუ ვინმე გარბის თურქეთში, იმიტომ რომ იმუშაოს და რაღაცა ელემენტარული შეიტანოს ოჯახში. ამისთვის თურქეთი თავის კონტრიბუციას ითხოვს. ესაა თურქული სერიალები, ეს არის მისთვის, ეხლა ბევრს არ მოეწონება, მაგრამ ფაქტია რა, საქართველოში მუსულმანური რელიგიის გაძლიერება. ყველა მუსულმანს შემოელოს ჩემთან, მე მეგობრები მყავს მუსულმანები, ჩემ ჯარისკაცებს მე ბევრჯერ მეჩეთში წამიყვანია ისინი, რომ იქ ელოცათ და პატივისცემა რელიგიების მიმართ, მე ვარ ძალიან შემწყნარებელი ადამიანი და ყველა რელიგიას პატივს ვცემ. ყველა რელიგიას და არა სექტას. მაგრამ თურქეთი ახდენს რადიკალური ისლამის წახალისებას საქართველოში. ეს არის სერიოზული პრობლემა. და აიღეთ აგერ რა შედეგი ამ ყველაფრის, ამას ხო მონიტორინგი არ უკეთდება რა. აგერ ქართველმა ბავშვებმა ამ თურქული სერიალების მაყურებელი თურქული სახელები იციან, ვიდრე ქართული უკეთესად კაცო. უკვე შეიქმნა სენტიმენტები მათთან მიმართებაში. სწორი ანალიტიკით მიდის იმ ქვეყნის დაზვერვის სამსახური. შენ გითხრის აგერ შენ არ გყავს დაზვერვის სამსახური, მე იმ ქვეყნის რა ბრალია. ელოდება დიდ გეოპოლიტიკურ გადანაწილებას, რომ ადგეს და შეიხვილიფოს აჭარა. რა ვერ გააკეთებს და გაუჭირდება? აგერ ეგ თავის რუკაზე ქონდა ბათუმი შემოხაზული. რა არ აქვს? ცოტა ქვევით?. წაღებული ტერიტორიები, აბა ქართული ისტორიული ძეგლები რომელ მიწაზეა, გეკითხებით? და არ გააკეთებს ამას თურქი? თუ რა? მათი ძველი ხალხური ანდაზა არაა თურქული, ძველი მტერი მოყვარედ არ გამოგადგებაო? რა ფიქრდით ამაზე? აჭარასთან ეს უბედურება ტრიალებს. აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთად წოდებულ ცხინვალთან საერთოდ არაფერს არ ვლაპარაკობ რა, რომ მოუნდეთ იქედან 10 წუთში გადაგვიკეტავენ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს. რამდენ კილომეტრშია საზღვარი? მანქანიდან რო გადაწიო ხელს მიადებ. ცენტრალურ მაგისტრალიდან. და ეხლა ეგ გვაკლდა რა, ამდენმა დაიწყეს შუღურტული ანტიქართულად. და ეს იქნება მისაღები. არა ბატონებო, ეს მისაღები. არა ეს მისაღები. ესაა დიდი პრობლემა. ყველას ვინც უყურებს ამ არხს, კიდევ ერთხელ მოუწოდებ, მოიწონოს ეს ვიდეო ჩართვა, გააზიაროს და სხვასაც მისცეს იმის საშუალება, რომ უყუროს, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით სერიოზულ საინფორმაციო ომის პირობებში, სადაც ინფორმაცია არის დახურული. და ესეთ ინფორმაციას ან არ მოგაწოდებენ, ან ამაზე ლაპარაკი არ წავა. ყველა ეგრეთ წოდებული მედია, საშუალება არის პოლიტიკური ტრიბუნა საქართველოში. და რატო გიკვირთ, რომ ვიღაცა გამოსირებულმა ირაკლი ბუკიამ შექმნა ტელევიზია, მარტვილის ტელევიზია, მუტუ. არა, ამას მე ქარაგმულად ვამბობ. არ ვიცი რაც შექმნა, ტელევიზია შექმნა თუ TikTok ვიდეო შექმნა თუ რაც შექმნა, არ ვიცი. საერთოდ ბიჭო, უშიშროების სამსახურები, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურები. იმას კი არ ნიშნავს, რომ ვიღაცისთვის საფრთხეა, მაგრამ ამ ყველაფერს ანალიზს უნდა უკეთებდეს, ძმაო. ამ ყველაფერს უნდა უჯდეს, მათ გვერდზე რა ხდება, როგორ სინთეზში იმყოფებიან სხვებთან, ვისთან რა კავშირები აქვთ, ვისგან რა დავალებებს ღებულობენ, ვინ არის ის საზოგადოება, რომლებთანაც მათ, რომელიც ასეთ მოღალატეობრივ ჯგუფთან ბმულში იმყოფება, როგორი საკითხებით შემოდიან საზოგადოებაში, როგორ შემაშფოთებელ ინფორმაციებს იძლევიან. აბა შენ რისთვის იღებ მაგ ხელფასს ბიჭო, როზი ხარ? გეკითხები, აი იმ უშიშროების მინისტრს ვეკითხები, იმ უშიშროების განყოფილების ანალიტიკური სამსახურის უფროსებს ვეკითხები. აბა რისთვისა ხარ ეგ მარტო რომ გამოდგე და გაიცინა ვი გამაყლებებული, არ არის ასე ძმაო. არ არის ასე, ასეთმა დამოკიდებულებამ მიგვიყვანა ჩვენ საქართველოს ორი ძირძველი მიმართულების ოკუპაციამდე. და ქართველი ერი აღმოჩნდა მსხვერპლი ამათი ძალადობისა. და მერე ისე გამოვიდა, რომ ჩვენ გამოვედით მოძალადეები და დღეს ჩამჯდარა ეს ნაბოზვარი იურა ღვინჯილია ვიღაცა. მე რა უნდა უთხრა იმაზე მაგრად, რაც მაგას ლევან ღვინჯილიამ უთხრა. მე რა უნდა უთხრა მაგრად და სწორად. გინდა ლინგვისტური შეხედულებით და გინდა თუ გინდა კაცური შეხედულებით საკუთარ მოგვარის გაცა ისეთი პასუხი როგორიც იყო საჭირო. ცუდია თუ ნანახი არა გაქვს, მაგრამ ანალიზის გაკეთება შეიძლება. ანალიზი კეთდება ასეთი. ესენი არიან ქვეყნის მოღალატეები და ქართული ოცნება თავისი უშიშროების სამსახურით იმყოფება ამათთან კონტაქტში, კოლაბორაციულ კონტაქტში და ახალისებს საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ ასეთ შეგნებულ ღალატს. მე მაქვს თხოვნა ნებისმიერი თქვენგანის მიმართ, მე მაქვს თხოვნა ნებისმიერი ქართველი ადამიანის მიმართ, ვინც მოისმენს ამ ჩემს გამოსვლას, რომ გააგებიოთ ყველას, აბსოლუტურად ყველას, რომ არიან საქართველოში ისეთი დაჯგუფება, რომელიც ითხოვს სამეგრელოს სახელმწიფოებრივ აღიარებას და მეგრული ენის გაძლიერების მოტივით საქართველოს საწინააღმდეგოდ მოქმედებებს. კონკრეტულად რა ზუსტად გეტყვით, აგერ რა ხდება. გამოვა ეს ღვინჯილია, მოითხოვს ამ სამეგრელოს დამოუკიდებლობას. უკვე ითხოვს. აქედან გამოვა ის იზორია და მოითხოვს მეგრული ენის წინ წამოწევას და რეგიონალურ ენად ქცევას და იქეთ ვიღაცა დაუძახებს მერე კაცო თუ მთავარი ენა არ არისო, რეგიონალურს მაინც არ გვაძლევენო? ამგენმა უკვე ქართული ენა ტუალეტში ჩარეცხეს. და всё, სახელმწიფო გვაქვს, ტერიტორია გვაქვს, ამ მარგალუნა არისო, აგერო მარგალუნაო, ესო ჩვენი ტერიტორია, ჩვენო ვართო მარგალებიო, ესენი არიან მარგალუნაო. ჩვენი მშობლიური ენა არისო მეგრული. აი იმ მეგრელის დედას შევეცი, რომელიც ქართულს არ უძახის მშობლიურ ენას და ესე აფურთხებს ჩვენს ენას, რომელიც რეგიონალური თვალსაზრისით კი არა და გეოპოლიტიკური თვალსაზრისით კი არა, მსოფლიოში უნიკალურია, კაცო. და ზუსტად ქართული ენის საწყისებში იყო ის სვანური ენა, ის მეგრული ენა, ის ლაზური ენა. ეს ბაზისური წარმონაქმნი არის ქართული ენა ზუსტად ამ კულტურის, ამ შემოქმედებითი სინთეზის, აბა როგორ? აბა რანაირად? ბიჭო, ფარნავაზის პირველი გვერდში მდგომი ქუჯი ერისთავი არ იყო? არ იყო ქუჯი მაშინ ფარნავაზე ძლიერი? ხო და რატო გადაწყვიტა, ისტორიულ ფაქტს ვალაპარაკობ, ხო? რატო გადაწყვიტა მაშინ ქუჯიმ ფარნავაზის გვერდში დგომა და რატო დაიყენა თავი ფარნავაზზე დაბლა? რო არ ყოფილიყო ქუჯი ფარნავაზი ხო თავის გეგმებს ვერ განახორციელებდა. ეს ხო რეალობა, ეს ხო ისტორიული მომენტია, რადგან თქვენ გიყვართ ისეთ ისტორიაში იქეთ ლაპარაკი, ხო? და ახლა მე აი ამ მოღალატეობრივ ჯგუფს ვეუბნები, მე თქვენ დედას შევეცი რა, ქუჯი ერისთავზე დიდი კაცები ხართ თქვენ და პატრიოტები ხართ თქვენ, თქვენი რეგიონალური კუთხის, ენის, ერის და კულტურის? და რა წერია იქ? და არ გაიხსენებოდა ენა ქართული შინა თვინიერ ქართულისაო როა ნათქვამი. იმან განავრცო ენა ქართული, ხო წაგიკითხიათ ეს ფარნავაზზე რაც არის ნათქვამი და რაც წერია იქ. არ ვიცი, ასეთი უტვინოები, მე მიძახის უტვინოს, ეს გამოყლევებული ისა რა ქვია, ხო, ზუსტად ასე ვიტყვი მაგაზე. ეს იზორია, რომ აი შენი ერთი ტვია, აი პატარა ნატამადი არ გიდევს თავში მე მეუბნება. და ამას ვერ უყურებთ, თქვენ დედაატირებულებო? ამ მოცემულობას ვერ უყურებთ? მე ახლა ამაზე რატო ვლაპარაკობ, იცი? ამაზე იმიტომ კი არ ვლაპარაკობ, რომ ვიღაცა ბუკიას, ვიღაცა იზორიას, ვიღაცა გამოსირებულ დაჯგუფებას რაღაცა იქ რაღაცა პასუხს ვცემ, არა. კიდევ ერთხელ თავიდან ბოლომდე ვფატრავ საქართველოს მოღალატეთა კავშირს სახელმწიფო უშიშროებაში და ივანიშვილის მანკიერ რეჟიმს. აი ესაა სიმართლე. ეს არის სიმართლე. არ იყო ივანიშვილი, იყო სააკაშვილი, ჩაათრევდა მის აგენტ ნაბოზვარ სანდრას, ამღერებდა მეგრულად ნანა მანა დიდო უნანა, ხიბლავდა ამ გამოყლევებულ ტიპებს. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვლაპარაკობ, პრეზიდენტის ცოლია მეგრულად მღერის, გააღვივებდა იმ კუთხურ ეთნოსურ პრობლემებს. აუ ვინ თუ არა ჩვენი მიშა გრიშა გადამრჩენელია, ეს სიტყვა და ბებია მყავდა ლაზი მეგრელი ის ასე ისე მოусვებდა ხელს ქართულ პრობლემებში. ქართული პრობლემებია, აბა მიხეილ სააკაშვილს კი არ წაუღია მაიამის დაჩაზე. პრობლემა ჩვენ დაგვრჩა. და ეს პრობლემა იცვლება ხელისუფლებები, მაგრამ არ იცვლება ჩვენი პრობლემები, ქართველი ერის პრობლემები. და ვიღაცას მერე სიმართლე არ მოეწონება. აბა რაზე არის ლაპარაკი? რა ხა ამას წინათ მქონდა რა ამ თემაზე ლაპარაკი, რო შევხედი ამ საზიზღრობას და რამდენ მეგობართან დავრეკე, რომელიც მეგრელები არიან, არ ვიცოდით რომ ეს დედამოტყნულები ესეთი მართლა არის, არ ვრცელდება ინფორმაცია. ასე მიზანმიმართული ინფორმაცია არ იკრიბება და არ ვრცელდება. როგორ აკეთებენ, იცი? ამას ქვია ჭადრაკული მეთოდით ინფორმაციის დადება. რომ იმ სივრცეებში აზღერებენ, სადაც მერე ეს პროვოკაციის სახით იქნება გამოყენებული. თუ არა გლობალური ფორმით ამან რომ მიიღოს შეხედულება თავის ფორმით, ხო? ამაზე მოვუწევთ პასუხის გასცემა, რა თქმა უნდა. არ არის საქართველომ ვალდებულებები აიღო, რისი ვალდებულებები აიღო? რისი ვალდებულებები აიღო? იმისი რომ მეგრული ენა იქნება სახელმწიფოებრივი ენა? და თქვენ იქნებით ამ მეგრული ენის მეგრულ ენაში გადაცმული ნაბოზვრები ჩვენი სახელმწიფოებრიობის დანგრევის და ჩაშლის მოტივი ჯერ ერთი, აი ეს ხო გასაგებია ეს ბუკიები და ეს ღვინჯილიები და გამოსცირებულებები რა ვინც არიან რა გვარზე კი არ ვლაპარაკობ, მაგრამ ამ გვარში მოძებნილ მოღალატეებზე. და იქეთ ელაპარაკებიან იაგო ხვიჩიას და გირჩელებს. აუ ის ცალკე პრობლემა არის კიდე რა. ეს იაგო ხვიჩია, არავინ არ იფიქროთ, რომ ნაციონალური მოძრაობის კლიშეა. ის უბრალოდ ნანაცარი ვირთხა არის, გამოსული იქედან ივანიშვილის ტრაქში შემძრალი ქოცი, თავიდან ბოლომდე ტიპი არის ქოცების პროვოკატორი. აი პატარა ბიჭუნა რო ყავთ რა, ხელის ბიჭი, ჩვეულებრივ ისეთი პროვოკატორი არის ეს იაგო ხვიჩია. და ამას იმაში წერს პირდაპირ ლაივში ეს ირაკლი ბუკია, ტელევიზია მუტუს შემქმნელი. რომ მეგრული ენასო მიენიჭებაო თუ არაო სტატუსიო სახელმწიფოებრივიო და რეგიონალური მეგრული ენასო და ის მცემს იქედან ხვიჩიას ცემს პასუხს ბუკიას. ამგენის დედას შევთხარე ორივეს. მეო კაცო შენ დაპირება მოგეციო. მე შენ დაპირება მოგეციო. როგორც ჩვენ მოგვეცემაო ესო საშუალებაო იმ წუთასო სახელმწიფოებრივ დონეზე ავწევთო ამ ამბებსო. ა? ის ერთი აძლევს მეორეს დაპირებას, რომ ერთი მოღალატე მეორე მოღალატეს აძლევს დაპირებას, რომ ყველაფერი კარგად იქნება, საქართველო რო ჩაიძირება. რაზეა ლაპარაკი? ეხლა ვიღაცა ბუკიას და ღვინჯილიას და იზორიას სოროში გამოეკიდება უშიშროების სამსახური კი არა, აგერ პარლამენტში მოღალატე უზით, ბიჭო, მოღალატე უზით, იაგო ხვიჩია ამის დედა შევეცი, ქართული ჯარის მტერი, უზით იმ სათავეში ქართულ ოცნებას და ამ ბანდას. და აღა მე გამოვდივარ და რაღაცა ისე გამომდის, რომ ეზოთერიკულ რაღაცა ღირებულებებზე ვლაპარაკობ და რაღაცა იქ თემებზე, რომ მივვლი სახელმწიფო იმუშავებს და ამგენს გაანეიტრალებს. მოღალატე უზით პარლამენტში, კანონმდებლად. აქ ვიღაცამ დაწერა შენი ჭირიმე რა. ლაზარე, როდისო იქნებაო ისო რომ ჩავართო საქართველოშიო. როდესაც მაგი იქნება, მე შემიძლია ერთი დაპირება გავცე რა. თუ ოდესმე მაგი იქნება და მაგას შევძლებთ ჩვენ ღირსეული ქართველები, ჩვენი სახე და ღირსება დავიბრუნოთ, მე არა მაქვს პოლიტიკური ამბიციები. მე არ მსურს პარლამენტში მჯდომა, მე არ მსურს თანამდებობაზე ყოფნა. მე აბსოლუტურად მეყოფა ეს პლატფორმა სოციალური და საზოგადოებრივი, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეს კოლექტიური მოღალატეები ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის. ეს იაგო ხვიჩია, ეს იზორიები, ეს მიგის ქარდავები, ახალაიები. ახალაიებთან მიმართულებაში მე კიდე ბევრი სალაპარაკო მაქვს. უბრალოდ ამ ლაივში ვერ ჩავეტევი. და ეს იურა ღვინჯილიასნაირი დედამოტყნულები. ძალიან დიდი ხნით ამოვკეტო ქართულ მართლმსაჯულებაში. შესაბამისად, თავიანთი ბრალის მიხედვით. და ეს უნდა გახდეს სამაგალითო. სამაგალითო. მისთვის, ვინც ქართულ ენას, ქართულ კულტურას, ქართულ საზოგადოებას დაემუქრება. ეგრეა. და გესაგონად ვიტყვი, აგერ რანაირად პოზაშიდაც არ უნდა დაჭრათ რა. რას ვიტყვი, იცი? არ არსებობს სამეგრელო ქართველი კაცის, ქართველი ერის, ქართული ღირსების გარეშე. და არ არსებობს საქართველო მეგრული ღირსების, მეგრული კაცის, მეგრული ენის გარეშე. აი მტრებს, ვინც შეეცდება აი ამ ჩემი გამოსვლის გადაყვანას იმ ფორმატში, რომ შენ მეგრელებზე ცუდს ამბობ. აი იმ ნაბიჭვრების მიმართულებით ვიტყვი, ვინც ამას გამოეკიდება, რომ აი არა შენ მეგრულზე ამბობ ცუდს და მეგრულზე ამას იყენებ, რომ მეგრელებზე ცუდი თქვა. აი იმ ნაბიჭვრების გასაგონად ვიტყვი ამას რა, არ არსებობს საქართველო მეგრული კაცის, მეგრული სიტყვის, მეგრული კულტურის და ღირსების გარეშე და არ არსებობს სამეგრელო ქართული კაცის, ქართული ენის, ქართული კულტურის და ქართული ღირსების გარეშე. აქამდე ჭურში იჯექით, ვერ ხედავდით ამ პრობლემებს? და შენ სად იყავი, სირგო? სირგო ბანძაძე მეუბნება ამას. შენ სად იყავი, ჯიგარო? მერე თუ დაინახე, შენ რატო არ გადამისწარი წინ და რატო არ ილაპარაკე ეს ყველაფერი? მაშინ გამაგებიე, შენ სად იყავი? მე როცა შევნიშნე ეს, როცა დავინახე. მაშინ ავდექი და ჩემი სიტყვა და ჩემი სათქმელი ვთქვი და შენ სად იყავი, სირგო?. შენ გამოდიხარ და მე მიგებ შანსს, სად ვიყავი? აქა ვარ. და შენ თუ ხარ მაგ სადა ხარ? აი ეხლა რა უნდა ველაპარაკო, რა ზვიად გამსახურდიაზე წერს ცუდს რა, ზვიადმა წამოიწყო. აი ზვიად გამსახურდიას საფლავის მტვრის ღირსი არა ხართ თქვენ აძირლები. ზვიად გამსახურდიამ თავგანწირულმა ერისთვის კაცმა შეცდომები შეიძლება ყველგან იყოს და ყველას ქონდეს. მაგრამ ეს ადამიანი რა, თავისი ცხოვრების წესით, თავისი თავგანწირვით რა, არის ჩვენ მისამბაძი ხატი უნდა იყოს. აი პირდაპირ გეტყვით რა. აბა ვისი ხატი უნდა მქონდეს სახლში? გახატება და გაკერმება არავისი არ მინდა, მაგრამ ხატად და მსგავსად თუ არ გავიხადე ჩემი ზვიად გამსახურდია, ხო? ჩემი ეროვნული სიწმინდის. აბა ვინ უნდა დავით არხანმოურავი და ირმა ინაშვილის ხატი დავკიდო სახლში? კი, არის მერაბი და ზვიადი არის ჩემი ქართული იდეის შემოქმედები. არის, ნამდვილად არის და მე მივესალმები ისეთ საქართველოს, სადაც მისი შემადგენილი ელემენტები, დაწყებული სპორტიდან, დამთავრებული ჩვეულებრივ რიგით კაცამდე, ხო? ისე კი არ იქცევა რა ორმაგი სტანდარტებით ვიღაც. კაშიამ რო იკადრა, ჯერ მეტრაკეების დროშა დაიხატა ხელზე და მერე წმინდა გიორგი. ესე კი არ იქცევა. არამედ გულით და სულით ქართველია. და როდესაც მე ამ დონეზე მივალ, ანუ მე რიგითი ქართველი, არა კონკრეტულად ჩემზე, არამედ ვამბობ მასაზე რა. და მივხვდები, რომ ზუსტად ეს არის გამოსავალი ამ სიტუაციიდან რა. ერთგულება, რწმენა, ურთიერთპატივისცემა, თანასწორობა. ხო? თუ მე აი ამ ყველაფერ ნიშნულს დავიჭერ საზოგადოებაში და დავიკავებ, ხო? მაშინ მე ჩავთვლი, რომ მე ჩემი მისია მივაღწიე და გავიტანე და გავაკეთე. რა მინდა ახლა მე სხვისი რაღაცა ლაპარაკი რო რა უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს. მე ქართველს მეშლება ტოლერანტობა? მე ქართველს მეშლება სხვისი ერის და სარწმუნოების მიმართ პატივისცემა? არ მეშლება, რა თქმა უნდა. ამიტომ გამომდივარ აქედან, ყოველთვის როცა გამოვდივარ მე ამ ყველაფერზე ლაპარაკი. სამწუხაროდ არიან ადამიანები, ვისაც საკუთარი ქვეყნის ისტორია არა აქვს შეგნებული და რა უნდა ველაპარაკო იმაზე, რა ქვია. არის ძალიან დიდი განსხვავება. შენ არ დაინახავ ამ განსხვავებას, ან არ დაინახავ ამ განსხვავებას. დამოკიდებულია ეს პირადად შენზე. როგორ შეძლებ შენ ამ რეალობის აღქმას. თუ გინდა დაინახავ ამ რეალობას, თუ არა და ნუ რავი, სახარებაში აქვს ნათქვამი უფალს, ბოლო ჟამსო თვალები ექნებათ და ვერ დაინახავენო და ყურები ექნებათ და ვერ გაიგონებენო. აი ესეთ ტიპებზეა აქამდე ეს ყველაფერი ნათქვამი რა. რავი, სხვა რეალობა ვინ მოგვაწოდებს, აბა, ვინ გვეტყვის სხვა რეალობას უკეთეს, რა ვიცი. ვერავინ. ჯერჯერობით ესეთი რეალობის მომწოდებელი, რეალობის შემქმნელი არ არის. საქართველო იმ დონეზე დაცემული სახელმწიფოა რა. იქ ამერიკის შეერთებული შტატების რომელიღაცა განყოფილების უფროსები გვყავს ეროვნულ გმირებად აღიარებული და გადავხედოთ რა ჩვენ შიდა ისტორიას ცოტა და გვქონდეს რეაქცია ესეთ ამბებზე, თუ არა მარტო ფეხბურთის თამაშის დროს კივილი საქართველოსი ეს არ არის მომცემი, ეგ პროსტო ურა პატრიოტიზმი რა. კარგია რომ გვიხარია ჩვენი წარმატებები სპორტში და ყველგან, მაგრამ ჯობია რომ ეროვნული მოტივებიდან ამოვიდეთ. და თუ გვექნება ეროვნული მიდგომები და ეროვნული სტანდარტი შექმნილი ჩვენ საზოგადოებაში, მერე გვექნება ყველაფერი ძლიერი. მე არ მინდა რომ ყველაფერს ქონდეს ეფემერული ხასიათი, რაღაცა გამოჩნდა და რაღაცა გაქრა. აი ეგ არ მინდა ზუსტად რო იყოს. ასეა ჩემო კარგებო. დღევანდელ დღეს მე მინდოდა ამათთვის ასე სამაგალითოდ საჯაროდ ესეთი პასუხი მიმეცა და ეხა 2008 წლის ომის დროს სენაკში მსახურობდი საზენიტო სარაკეტო დანაყოფში და რუსები რო შემოვიდნენ, აი ამ ასეთმა პროჭმა ტიპებმა ზუსტად რა პირველი გაუფინეს ტანკებს რუსული დროშა და დახვდნენ პორმალინით. რო იცოდნენ რა. ახლა დღეს გამოდიან და აგერ მეგრული ენის ღირსებაზე ლაპარაკობს ქართული ენის და მეგრული ენის მტრები. რეალობაში რა და მოგვიწოდებს ჩვენ ვინა ვართ და როგორა ვართ და რანაირადა ვართ ეს უნიჭო მონტაჟისტი ვიღაცა ბუკია გამოსირებული ტიკტოკერი. ეს ნაძირალა რა უნდა ვილაპარაკო მეც მე ახლა ამ გეზე საუბარს აღარ ვაპირებ მე დავასრულე ამ ყველაფერზე ლაპარაკი რა. მალე მერე შევხედავ რა რაღაც ღონისძიებები იქნება მისაღები ეს ღვინჯილია რო იძახის.. ღვინჯილია და იზორია რაღაცა ღონისძიებების გაკეთების უფლებას მოგვცემსო ჩვენო, თუ ესო მეგრული ენაო ავწიეთო ცოტაო ზევითო და სახელმწიფოებრიობაო იქო პატარაო რაღაცა. ხო და აი მერე იქნება რაღაცეები გასაკეთებელი ამათთან მიმართებაში ოფიციალურად რა, ამ ეგრეთ წოდებულ საშიშროების სამსახურთან, ქართული ენის და ივანიშვილის ტრაკილოკია უწყებასთან რა. უშიშროების სამინისტროზე მაქვს ლაპარაკი, ტოტალური მხილებაა საჭირო ამათი, რომ ამ ყველაფერზე რეაქცია იყოს გამოხატული რა, ნებისმიერი ქართველიდან თუ არა ეს ასე არ წავა, ეს ჩვენ საბოლოოდ გამოგვითხრეს ერთ დღეს იქნება ძირს და ჩაგვძირავს რა. და თუ ამ ხალხის განეიტრალება მოხდება ეხლა პრევენციულად, ასე უნდა უყურებდეს ამ ყველაფერს. ანალიტიკური სამსახური უშიშროებაში დეპარტამენტი, სხვათა შორის ის ანალიტიკური დეპარტამენტი, სადაც ამ ისა ვიღაცა ბოზი რო ყავდათ, ლელა ჩიქოვანი მუტელი რა, სრულიად დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი რა. თავდაცვის სამინისტროში რო დანიშნეს პოლიციის მაიორი და იქ რო პირდაპირ გენერალი რო გახდა, იმის შვილი ყავდათ ჯერ უშიშროებაში, ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში, მერე უშიშროების ანალიტიკურ დეპარტამენტში და ირაკლი სესიაშვილის 25 წლის დუჩუნა უფროსად ყავდათ იქ დასმული და ჯარმოუხდელი ტიპი რა და ახლა ხო წარმოგიდგენიათ ყველაფერი სად არის მიულზეა წასული, მაგრამ ამას უნდა უყურებდეს სპეცსამსახური ცოტა სხვა კუთხით, სხვა შეგრძნებებით და უნდა იცოდეს, რომ სახელმწიფომ თუ სადმე წაიბორძიკა, მტერს არ უნდა ქონდეს იმის საშუალება, რომ ჩვენი ქვეყნის გულში ყავდეს მომზადებული კოლონა რა, იმისთვის, რომ მოახდინოს თავისი ინტერვენციის და ღონისძიების გაკეთება და ეს ქვედანაყოფი მზად არის დღეს, მაგარი მომზადებულია და ჩვეულებრივ ემზადება დარტყმისთვის რა და ესენი გასანეიტრალებლებია სახელმწიფო დონეზე. და მერე, ნუ თუ ამას არ გააკეთებენ, უკვე გასაგებია, მე მithქვამს, ჩემი მithქვამს რა და მერე ოფიციალურად ამათთან მიმართებაში დაიწყება მხილების სხვადასხვა ეტაპები, რომ ამათ გაურთულდეთ ცხოვრება და სახლიდან რომ გამოვლიან, უნდა შერცხვეთ მეზობლის, მეგობრის, ნათესავის, ნაცნობის და ყველას დანახვა. აი ამ დონეზე უნდა მივიდეს ამათი ყოფა. თორემ საქართველოში რომ დაძაბულობა მოხდება, საქართველოში რომ დაპირისპირება მოხდება, საქართველოში რომ სერიოზული პრობლემები იქნება, ამაზე ნუ ვიდავებთ ეს, აგე რა, ამ საარჩევნოდ ეს პროცესი დაემგონება ჯოჯოხეთს. ეგ არის ჩემი ინფორმაცია. და ამას ნუ შეხედავთ ყველა აგდებით, იმიტომ რომ ერი არის რადიკალიზირებული და ყველას იარაღზე უდევს ხელი. მე ვგულისხმობ პოლიტიკურ პარტიებს. ამითი არ უნდა ისარგებლოს იმან, ვინც ჩვენს ერში მოამზადა ქვედანაყოფი ინტერვენციისთვის. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ დონეზე ვლაპარაკობ ამას, რა დონეზეც ამაზე მიშვებს სალაპარაკო უფლებები. არის საკითხები, რომელზეც მე არ ვლაპარაკობ. გმადლობთ. კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველას, მოუწოდებ ყველას, რომ გამოიწეროს ეს ვიდეობლოგი, მოიწონოს ეს ვიდეობლოგი, რომ ბევრმა ნახოს და შეხედოს ბევრმა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ბოლოში ვიტყვი, ჩვენ ვიმყოფებით საინფორმაციო დივერსიაში. სიმართლე საქართველოში ჯერ არ უყვართ და მერე ძალიან ცუდად ვრცელდება. გმადლობთ ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებას, დალოცვილი იყოს ქართველი ერი, გაძლიერებული იყოს ქართველი ერი და ქართული ენის დიდება იყოს აწ და მარადი სუკუნითიდან უკუნისამდე..